Boris Merma, Queris Realo Bashi, Ipepshi, that's a bureau organization and Dag of Shirabid of Tladi Saupra. Sorajer Qualishurist Kmitra organizes Mizani, Tanhe, Bists or at the effect or at Hachua, Shagasanetrom, Sakrablos, Nebar Tweet, Veriam Ormutta or Ipishi, reorganizes processi, Diet Oda, Amisha Sahab, Opitial, Rizarelebi, Ibis, Hanswanelabs, Ukachaba. Twinkagat Gaxostrom, Mindarets list as at Rishi, Chunahelis Suplebam. Central ხელისუფლებამ გამოაცხადა კამერების შემოჭერის პოლიტიკა ჩვენ შევამციდეთ ჩვენი ადმინისტრაციული ხარჯი 10%-ით შესაბამისად მოხდა ბიუჯეტში სერიოზული ცვლილებები ბილიო ბიუჯეტის საყარჯო ხარჯვითი ნაწილი საკმაოდ დაძაბულია ახლა ჩვენ და ხოთაშორის ეს პროცესი კიდევ გაგრძელდება და რაღაც პერიოდი დაშირდება რომ კარგად დაბალანსდეს ჩვენი ბიუჯეტები ყველა მუნიციპალიტეტ მოკავშირეობაში შესაბამისად ჩვენ გვჭირდება ოპტიმიზაცია და პირველ რიგში ფინანსური ოპტიმიზაცია რომ ჩვენ არსებული თანხებით გადავწყვიტოთ ის პრობლემები რომლებიც და ის ამოცანები რომლებიც მანამდე გქონდა ჩვენ დღის წეს რიგში შესაბამისად უყურეთ რა შეასაკვე შესაძლებელი ადამიანს შეხოს განთავისუფლება მხოლოდ ის შემთხვევაში თუ მისი ის თანამდებობა რომელიც მას უკავია ეს თანამდებობა გაუქმდა ამ შემთხვევაში არ იქნება ხუდებით რაზე ელაპარაკი სამართლებრივი ვარდაც კი შეუძლებელი იქნება პირობითად მე Pédagogie, statim condes, pédagogie, gavantavis.